ელებთ გადაცემას და დაავადება, რომელზეც დღეს გვინდა ვილაპარაკოთ, აკნეს სახელით არის ცნობილი. აკნე არის თმის, ფოლეკულის და ცხიმოვანი ჯირკვლის პათოლოგია. რა იწვევს აკნეს და როგორია მისი მკურნალობის თანამედროვე მეთოდები? ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად ვილაპარაკებთ. ნათია, თოდუა. ნათია, მოგესალმები. ესე იგი, ზუსტად ეხლა ვილაპარაკობდით, რომ მეც პირველად ჩემს ცხოვრებაში შევეყარე აკნეს და საკმაოდ რთულია მასთან გამკლავება. ინტერესებს თვითონ აკნე, როგორც დაავადება, არის გენეტიკური თუ მაგალითად შეიძლება შეიძინოს სისხლში გაგვსართ, როგორ გვემართება აკნე? მოგესალმებით. გამართვი ვესალმები თქვენს ბაყურებელს, ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენთან სტუმრობა. რა შეეხება აკნეს, აკნე დღესდღეობით არის ძალიან აქტუალური პრობლემა და გავრცელებული დაავადება, რომელიც შეიძლება ნებისმიერ ასაკობრივ ჯგუფში შეგვხვდეს. ხო. ძირითადად ახასიათებს ცხიმოვან კანს, რადგანაც ჭარბად გამომუშავებული ცხიმის შედეგად სახეზე ჩდება სხვადასხვა ანთებადი პაპულები, ანუ იგივე წითელი ელემენტები და ჩირქოვანი ელემენტები, რომელსაც თქვენ პუსტულებს ვეძახით. ერთმანეთისგან განსხვავდება, ანუ ყველაფერს აკნეს ეძახიან დერმატოლოგები და შეიძლება სხვადასხვა ტიპი, სხვადასხვა წარმოშობის იყოს, ხო? ყველაფერს აკნეს არ ვეძახით. აკნეს აქვს ძალიან ტიპიური მახასიათებლები, როგორც უკვე ვთქვით, ეს პაპულები, ანუ წითელი ანთებადი ელემენტები, პუსტულები, იგივე პაპულები, ოღონდ ჩირქოვანი ელემენტები, დიახ, და ღია და დახურული კომედონები. და ბევრი უნდა იყოს, ხო? არ აქვს მნიშვნელობა რაოდენობას. ღია კომედონები არის, რასაც ჩვენ შავ წერტილებს ვეძახით, ხოლო დახურული კომედონები კანქვეშ გროვდება ცხიმი თეთრი მარგალიტებით ჩაეწყობა ხოლმე. წრილ წრილი. ეგ მაგ ახლა. იცით რა, ნათია, საბედნიეროდ არ მქონია პრობლემა. არასოდეს. არა. არასოდეს. ანუ წარმატებით ვიცი რა და არაერთხელ. მაგრამ იცით რა, ძალიან შემაწუხებელია სახეზე. აი, ერთი წერტილით რო გიჩნდება, მექანიკური მოძრაობით მიდიხარ და რაღაცას იჩიჩქნი, ხო? აი, რამდენად ცუდია აკნესთვის ეს თვით მკურნალობაც არ არის, თვით დაზიანება უნდა შეიძლება იყოს ეს. და როდის არის, აი, რა არის პირველი ნიშანი, როდესაც უნდა ექიმთან მივიდე უკვე? რა ვიცი, ყველაფერი ხდება, იქნება მერე დამემართოს ღმერთმან უკვე. ანა მახსენა, არაერთხელ ქონია მსგავსი პრობლემა, ზოგადად აკნე მაინც ითვლება, რომ არის ქრონიკული ანთებადი დაავადება, როდესაც ყოველთვის შეიძლება გაჩნდეს ახალი ელემენტები. ანუ პროგნოზი იმის, თუ როგორ წავა დაავადება, ძალიან რთულია. ნებისმიერ ასაკში დაიწყოს. დიახ, ჩვილობის ასაკში, ახალ შობილებში ხშირად ხდებით, თუმცა ყველანაირი მკურნალობის გარეშე ლაგდება პროცესი. თუმცა უკვე როცა მოზარდობის, იგივე თინეიჯერობის ასაკში წება, რა თქმა უნდა საჭიროა. მაგრამ 50 წელს მე არ არის საშუალება. არის, ამიტომ 31 წელს ვარ და ეხა დამეწყო. 50 წელს. ძალიან მნიშვნელოვანი აკნეს სწორად მოვლა. ხო, ჩვენ სტუდიაში ესპანური დერმატოლოგიური ბრენდი ბაბია წარმოდგენილი, რომელიც მსოფლიოს 50-მეტ ქვეყანაშია ხელმისაწვდომი და საქართველოში მისი ოფიციალური დისტრიბუტორი ავერსი გახლავთ. ესპანურად ნიშნავს ბაბე ითვო ქსანო ეს მუშაობს და დაარსდა ორი ფარმაცევტის მიერ ვალენსიაში, რომელთა მიზანიც იყო ეფექტური და მარტივი ფარმაცევტული კომპანიის წარმოება. სწორედ ასეთია ბაბე, რომელიც მორგებულია ყველა ტიპის კანისთვის. აკნეს დროს რა ინგრედიენტების შემცველობას უნდა მივაქციოთ ყურადღება და თუ შეიძლება ამ ბრენდზეც რომ ვისაუბრათ, რომელი პროდუქტი როგორ გამოიყენოთ აკნეს დროს? აკნეს შემთხვევაში, თქვათ, მკურნალობის პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ უვლის პაციენტი სახლში კანს. ამიტომ მასზეც დიდი პასუხისმგებლობა არის საბოლოოდ, რომ გამოსავალი მივიღოთ კარგი. ჩვენ ძალიან გვიყვარს დერმატოლოგებს აკნეს შემთხვევაში სალიცილის მჟავა, რადგანაც სალიცილის მჟავის შემცველი, აი, დასაბანი გელი ავიღე ახლა მე ხელში. სალიცილის მჟავას აქვს სწორედ ის უნარი, რომ ცხიმოვანი ბარიერი, რომელიც ცხიმიან კანს ახასიათებს, ის გაიაროს. ანტიბაქტერიული მოქმედება აქვს, ასუფთავებს ფორებს, ამცირებს შავი წერტილების რაოდენობას და ამ კონკრეტულ მატირების ეფექტი აქვს, ძალიან სიამოვნებს ცხიმოვან კანს, ნების გაზიანების და გაღიზიანების გარეშე აშორებს ზედმეტ ცხიმს.
და მატირების ეფექტი აქვს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ პროდუქტს ვიყენებთ დღეში ორჯერ თუ ერთხელ. დღეში ორჯერ, მსუბუქი მოძრაობით, დილას საღამოს. Ალბათ საცხებიც მნიშვნელოვანი არის, ხო, მარტო დაბანა ძალიან მნიშვნელოვანი საფეხურია, რომელიც არასოდეს არ უნდა გამოვტოვოთ და ალბათ საცხებიც არის შესაძლებელი, ხო, ეს გაზი არის ტოპაკნეს გაზი, რომელსაც ასევე აქვს დამატენიანებელი კრემი. Და მეორე ჩვენი საყვარელი პროდუქტი არის ნიაცინამიდი. ეს კიდე შეიცავს 4% ნიაცინამიდს. მას აქვს უნარი იმის, რომ უფრო ერთგვაროვანი ელფერი შეძინოს კანს გამონაკლისს და მიუხედავად დიახ ანთებას აწყობს და მაგიტომ. როგორ ვისვამთ მითხარით, ანუ პირველს ვისვამთ? ჯერ გავისუფთავეთ კანს და შემდეგ სუფთა კანზე. დავიტანთ კრემს ხელის გულზე და ძალიან მსუბუქად გადავინაწილებთ სახეზე. თხელი სტრუქტურა აქვს, მარტივად შეიწოვება და ძალიან ისეთი სასიამოვნო შეგრძნება შეება შემდეგ კანის ზედაპირზე. ვიცით, რომ ბევრი კანის დაავადების გამომწვევი არის მზისხივი. აკნეს შემთხვევაში ეს ასე არ არის? აკნეს შემთხვევაში მზისხივებმა შეიძლება ან გამწვავოს მდგომარეობა, ან პირიქით პაციენტმა მეტი შვება იგრძნოს თუნდაც გარუჯვისას. თუმცა იმასაც ამბობენ, რომ შვების შემთხვევაში ეს იმწუთიერი დროებითი ეფექტია და მე მაინცურესი აშრობს. მზისგან დაცვა აუცილებელია. ხო, დაი, თუ აუცილებელია მზისგან დაცვა, ეხა გაგიმხელთ ერთ საიდუმლოს. აბა, გისმენთო ფიკო. ეს არის ბაბეს მზისგან დამცავი დაფერილი კრემი, რომელიც მე ხა მისვია სხვათა შორის. ისე ამარტივებს ცხოვრებას, მეგობრებო. ვისაც ჩემნაირი სამუშაო გაქვს და გჭირდებათ ყოველდღიურად ტონალური წასმა მაგალითად. აი ხა ამოვიღებთ თქვენის ნებართვი. ვეღარ გავხსენი. და განახებთ როგორი შეფერილობა აქვს. არაჩვეულებრივია და ძალიან გაგიმარტივებს ცხოვრებას. აი ნახეთ რა ფერია. თანდამცავია. თან კანს იდეალურ სტრუქტურასაც. ოთხმაგი დაცვა აქვს, ფართო სპექტრის დაცვა აქვს და არაშობს კანს, რადგანაც ჰიალურონის მჟავა შედის ამ კონკრეტული და ზოგადად ბაბის დამცავებში და იმ სიმძიმეს, რასაც ხშირ შემთხვევაში ტოვებს ხოლმე კანის ზედაპირზე მზის დამცავი, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად არ არის. ატენიანი არის, მზისგან იცავს და ფერს აძლევს. ხო, ზუსტად ეს არის მიზეზი, მე რატომ სამწუხაროდ მეზარება ხოლმე დამცავის წასმა, იმიტომ რომ რაღაცნაირი სქელი ტექსტურა აქვს ძირითადად და იმდენად მაწუხებს კანზე ძალიან. რამდენად მნიშვნელოვანია ვთქვათ იგივე SPF-ის შემცველობა ყოველდღიურ დამატენიანებლებში? იგივე დაცვა აქვს თუ ცალკე უნდა წავის? ზოგადად გააჩნია სეზონს, თუმცა 4-ვე სეზონზე უნდა მოხდეს ყოველდღიურად მზის დამცავი საცხის გამოყენება და ეს უნდა იყოს ბოლო ეტაპი ჩვენი დღის რუტინისა. ზაფხულის პერიოდში უკვე, როცა ультраისფერი გაზაფხულის მეორე ნახევრიდან, როცა ультраისფერი გამოსხივება მეტად ძლიერია, რა თქმა უნდა, კანის ტიპიდანაც გამომდინარე, ჯობს უკვე 50-იანი იყოს SPF-ი, მზისგან დამცავებითი სპექტრი. ხოლო შემდგომა ზამთრის პერიოდში 30-იანიც საკმარისია, მაგრამ თუ კანი მიდრეკილია პიგმენტაციისკენ, კაპილარების განვითარებისკენ და სიცილისკენ, ამ შემთხვევაში წელიწადის 4-ვე დროს ეს იგი ნიკალებანიძე მოვიდა რა გაიგო დამცავი. მარიამ ხანოგო, შემოდით სტუდიაში, გამორიცხულია რომ არ შემოხვიდეთ. ნიკა, მოდი წაგისავ დამცავს. მოდი. მარიამ სანოგო და ნიკალებანიძე სტუდიაში. თემა მიკროფონი არ აქვს, ყველა ლაპარაკობ. მოდია. მოდი ჩემთან და გაიგონა. მოდი. დაჯექი ხა ექსპერიმენტს ჩავატარებ. ხო, დაჯექი. თის კაცი როა. დამშავე საკუთრება, აი მე რა საკეთო. იი, იი, პატარა რუკავა. ვახე, მოიცა გისვავ. თან საქმე. როგორ მუშაობს ეს ბოლოფერი? მზისგან დაგიცაზე თან კანს აღჭერდება. წითელი არ გადადგენ მუქი კანის პიგმენტაცია მეტად ეტყობა და მიდრეკილია პიგმენტაციისკენ. მე გამომლაქები ვარ თავი. ყველაფერს ფარავს. სანამ ესენი ერთობიან, თუ შეიძლება რომ გითხრათ, ახსენეთ ახალი შეგიშლეს მოიწონეთ. მკურნალობა ჭირდება თინეიჯერების თინეიჯერულ ასაკშიც აკნეს. ხშირად გონია ხოლმე რომ ამ დროს თავისით გადის და არ ვაქცევთ ყურადღებას, როდესაც 11, 12, 13 წლის ასაკში ჩნდება აკნე. როგორია მკურნალობის მეთოდები, განსხვავდება თუ არა და თუ შეიძლება ასევე იგივე მოვლის საშუალებები გამოიყენონ თინეიჯერებმა?
აკნეს შემთხვევაში, თქვათ, მკურნალობის ტაქტიკა გვაქვს, ძირითადად გვაქვს სისტემური მკურნალობა და ადგილობრივი მკურნალობა. ძირითადად უკვე გააჩნია აკნეს ფორმას, იმიტომ რომ არსებობს როგორც ფორმა, ასევე საკმაოდ მწვავე ფორმები აკნესი. ამიტომ თუ მსუბუქი ფორმა გვაქვს, ადგილობრივი საშუალებითაც, ადგილობრივი სამკურნალო მედიკამენტებითაც უმკლავდებით და ასე ვთქვათ, კონტროლის ქვეშ გვაქვს გამონაყარი, მაგრამ სისტემური უკვე ინიშნება, როცა საკმაოდ რთული არის სიტუაცია და უბრალოდ პაციენტს გავაწვალებთ ზედმეტად ადგილობრივი პრეპარატების მოხმარებით. რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული როცა მოვლას ეხება საქმე, იქნება ჩატარდება თუ არ ჩატარდება მკურნალობა, პაციენტმა აუცილებლად უნდა მოუაროს სპეციალური მოვლის საშუალება. ანუ ვთქვათ, მედიკამენტოზური მკურნალობის პარალელურად მაინც საჭიროა, რა თქმა უნდა, აი კონკრეტულად ეს დამატენიანებელი კრემი აკნესკენ მიმართული მკურნალობა კანს აშრობს, იმიტომ რომ წვიმიანობა გვაქვს, ჩვენი მიზანია გამოვაშოს. ეს კი არა ჩვეულებრივად ატენია. აქვე იმასაც ვეტყვი მაყურებელს, რომ ბაბა მთელი ოჯახისთვის ეფექტურდა, უსაფრთხო თავის მოვლის საშუალებებს გთავაზობთ და მოიცავს როგორც სახის, ტანის, ასევე თმის მოვლის ფართო ასორტიმენტს. და ყველანაირი ტაპის. დაქტოვებთ, დაქტოვებთ. წადი, თქვენ საქმეს მიხედეთ, ნახავთ. მე კიდევ დავამატებ ჩემი მხრიდან, რომ უკვე მერამდენეთ ვამბობ, მაგრამ კიდევ ერთხელ მიდოთქვა, იქიდან გამომდინარე, რომ აქვს მშრალი ტიპის კანი და მიდრეკილი, აი ატიპიური დერმატიტი და ეს უფრო სწორედ ვამბობ, თქვენთან არის წარმოდგენილი ბაბას მშრალი ზეთოვანი ხაზი, რომელიც ერთადერთი საწყია, რომელიც ახერხებს მთელი დღის განმავლობაში დამიტენიანოს სხეულის კანი და ეს არის ჩემთვის ფავორიტი. არსრის ტანსაცმელს, აქვე ეს არის ძალიან ძალიან სასიამოვნო სტრუქტურა, არაჩვეულებრივი სუნი აქვს, კარგად დატენიანებს და ძალიან უყვარს პაციენტებს. აი, სუნი შორის არის იდეაში დიდი პრობლემა, როდესაც ვლაპარაკობთ ესეთი მშრალი კანის პროდუქციაზე. ყოველთვის არასასიამოვნო სუნი და ამას აქვს შესანიშნავი სული, ძალიან თხელი ტექსტურაა. იოლად შედის კანში, დილას უცებრო გჭირდება, ხო, ესეც პრობლემაა, ხანდახან ძალიან სქელი ტექსტურაა და დრო ჭირდება, რომ შეიძლება ეს უცებრო შეიწოება და სხვანაირ სხივს ძენს კანს, რომელიც ძალიან შესამჩნევია ირგვლივ მყოფებისთვის, იმიტომ რომ მე მქონდა საშინელი პრობლემა სულ ყველა ქვედა ბოლო შარვანი შენი კანსასმლის დასწრება შეიძლება. ჩემი რო დაისვაროს ჯანდაბაზა, შენი არ შეიძლება. ისევ აკნეს რომ დავუბრუნდეთ, საინტერესოა თუ არის აკრძალული ქმედებები და პროცედურები, რაც აკნეს შემთხვევაში არ შეიძლება გამიგიერო, სახის წმენდა არ არის რეკომენდებული. წინაზე ქალბატონმა სოფიკომ ეკითხა, მექანიკური დაზიანება. მექანიკური დაზიანება აღიზიანებს ხმოვანჯი კვალს, მეტად ზრდის ნაწიბურის და ლაქის დატოვების რისკს და ის ბაქტერია, რომელიც აკნეს ბაქტერია, ჩირქონი ელემენტის ქვეშ არის თამოყრი, ჩვენ დაუნებურად შეიძლება თქვათ გვერდზე მდებარე ქსელულზე მარტივად გადავიტანოთ. კოსმეტოლოგიური წმენდა დასაშვებია ოღონდ მაშინ, როცა ანთებადი ელემენტები გადადის მიძინების ფასაში. როცა სახეზე უკვე აღარ არის გამოხატული ჩირქოვანი თუ წითელი ელემენტები, მაშინ შეგვიძლია უკვე მიმართოთ ესთეტიკურ მედიცინას, რადგან ესთეტიკური მედიცინა ძალიან გვეხმარება შემდეგ ამ ლაქების და ნაწიბურების კონტროლში. მოკლედ, მაინც სპეციალისტის გარეშე რისკებს თავი ავარიდოთ და ერთ საიდუმლოს კიდე გაგიმხელთ, რამდენი საიდუმლო გავამხილეთ, ასე რომ ჩვენს ულამაზეს სტუმარს ეს კრემი უსვია სახეზე ხა და იმიტომ არის ბაბესას. კი, და ეს არის საუკეთესო მაგალითი და რეკლამა იმისი, რომ აი ნამდვილად კარგი ხარ და გავზიარეთ ერთმანეთს. მე კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რომ ბაბეს ოფიციალური დისტრიბუტორი ავერსია.